It's 106.9 FM. Yeah. Oh, yes. Bravo Nini, მე მიხარია რომ ფორტუნას მსმენელს დღეიდან უკვე ექნება საშუალება რომ ყოველ დღე მოისმინოს ნინი ბადურაშვილის უახლესი ნამუშევარი, რომლის სახელიც გახლავთ გულს. აი ასეთი სახელწოდება და დარწმუნებული ვარ რომ ყოველთვის მოითხოვთ და ყოველთვის გეყვარებათ ნამუშევარი, რომელიც შემოგთავაზა ნინიმ. და ეს არის საავტორო, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ყველა მომღერალი შენი მეგობარი რომლებიც გილოცავდნენ, აღნიშნავდნენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საავტორო ნამუშევარი იქნება და ერთიორად უფრო უხაროდათ ეს ფაქტი. რაც შეეხება კონკრეტულად გულს, მაინტერესებს, ვის მიუძღვენი? არავის. ხო, აი ბევრმა მკითხა ეს, რა ვის მიუძღვენი? უბრალოდ რა არის, ცი? I'm კლიპში თვითონ რაღაცა თითქოს ძველ ნინის ემშვიდობებათან, ძველ რაღაც გრძნობებს თუ ვიღაცას. ესე და რაღაც ახალს ქმნის და თითქოს რაღაცები, აი მე თვითონ ჩემ თავში გადავაფასე, სხვანაირად უყურებ ყველაფერს, რაღაც ახალის გაკეთება მინდა, სიახლეების და აი უფრო მეტად, აი რაღაცა ეს არის ვიდრე კონკრეტულად ვინმე. მგონი თელმა თბილისმა იცის უმას ეცნება. ხო, და ეს არა, ეს კონკრეტულად არავის. უბრალოდ ძალიან დააჯდა ეს სიტყვები რაღაცნაირად, ძალიან მოუხთა და თემომ კარგად იმუშავა. ისე ლამაზად გვიმღერა ჩვენ ნინი. ხოლო ჩვენთვის. შეხოთეშურის ამ ბოლო დროს ვინც კი მოდის სტუმრად, ნუ რაც ახალი სეზონი დაიწყო და უკვე დიდი ხანი არა ახალი სეზონი დაიწყო, ყველა ტოვებს საჩუქარს, საკუთარ სიმღერას, რომელსაც აპრემიერები მიმღერიან ხოლმე პირდაპირ ეთერში, მაგრამ შეგვიძლია არ ვიმღეროთ გულს და ვიმღეროთ ნებისმიერი სხვა სიმღერა, იმიტომ რომ ტელემაყურებელსაც და ჩვენ Facebook მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ, ძალიან ეს სიამოვნება ცოცხალი შესრულება. ეხლა აუცილებლად უნდა დამიტოვოს საჩუქარი, მაგრამ მანამდე კონცერტზეც მითხარი. კონცერტი ბევრია ეს, რა ვიცი. ბენდის სიახლე ჩვენ უკვე დავაანონსეთ, მე როგორც მახსოვს. ბენთან და ჯერ კონცერტი არ მაქვს, ხოთმშორის ესე ჯერ არ მაქვს. არ მომიდგენია რას უზავი მათ კონცერტის წინ. არაფერს არ უზავს, ხოთმშორის არა, ბენდის დაბა კითხეთ, ბენდის ბიჭებს ძალიან კარგად. ანუ არეუბნები ხო თავიდან? თავიდან კი. კი, მაგრამ ესეთ მოძალადე არა ვარ. პრინციპში კარგები არიან და მაგიტო. ხო, ესეც არის, იმიტომ რომ სანამ იმ ხარისხს არ მიიღებს, რა ხარისხიც უნდა, შეიძლება ერთი 15-ჯერ თქოს თავიდან. და მოჩვენოთ. აბარა, ეგეგრე. კარგია, ეს კარგი, მაქსიმალიზმი ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი, ესე იგი მე რა ვიმღერო, ეხლა ფიქრობ, ჩემი ახალი სიმღერა თუ რამე ძველი ვიმღერო? რომელიც ყველაზე მეტი ნახვა რომელს აქვს? სიმართლე გითხრათ. ყველაზე მეტი ნახვა მე და ბიჭოლას დუეცაკ და ეხა ეგ ვიმღერო. ხო, რა ვიცი. მითხარ საცად გეძებო ვიმღერო. ფორმატულად თუ ფორტუნას ფორმატი არ არის, ავტომატურად იმას არ ვღერით და ვღერით. მაშინ იქით წავალ არ დაიდარდოში და იქით ვიმღერებ. არ დაიდარდოს ფორმატი არის დამდურადასია და ძალიან ბევრი ნახვები ქონდა მართლა დაგეთანხმები ამ ყველაფერში. მოდი რას აქ იმას აქ ძალიან ბევრი ნახვა. რატო? ვაი მე ვიმღერო ექსპერა, კი არ მახსოვს ტექსტი. მოიცადე როგორ არის? მაშინ ჩაუწიეთ მუსიკას, თორე ვერ ვიმღერებ. ეგ ვიმღერო? თუ შეგვიძლია თავიდან. ა? შეგვიძლია თავიდან. თავიდან? ეხა თუ რამე არ მოგეწონება თავი, რა იცი რამდენი ხანია? იმ ღამეს რა დომღაც მომერია სევდა ვერსადავე მალე ქარიც არ გაჩერდა არ მესმის ჩემს გულში რა ტრიალებს ნედა და აი ხო ვთქვი ტექსტში გავჭია და მე ვერ გავბედა რატომ რადმე ნატრები მე გაჩუქე შენ გაჩუქე ჯადოსნური ზღაპრები მე შენზე ფიქრობ შენზე ფიქრით თვები რატომ მენატრეები? ბ
Bravo. Biçebits მომეხმარებიან თავს. Oho, pocha. Moqlet studiashi tken ki argesmondat, magram ak khdeboda. Chven bevrni vart, ver vkhedavt, magram bevrni vart studiashi. Nini, ughrmesi madloba. Madloba tken. Zarmatebebi minda gisuru absoluturat qela frontze, sadats ki ibrzvi. Kho da ratkmaunda qelaze nishnelovani aris shobelistvis shvili chemisazrits. Ratkmaunda shoblebi meugle, nu es isedats ar ganikhileba, magram ai shvili რაღაც საოცრება და ამიტომ შვილი არის მთავარი და შვილი არის ის რისთვისაც ცოცხლობთ ჩვენ მშობლებ. და დარწმუნებული ვარ ელენიკოს კიდე მიუძღვნი შენ სიმღერას. ელენიკოს კიდე მიუძღვნი ჩემ სიმღერას. ა ახალს კი. და აუცილებლად დავაპრემიერებთ RTFM-ში. ნინი ბადურაშვილი ჩვენი სტუმარი RTFM-ის ასეთი იყო შემაჯამებელი გადაცემა დღეს. კიდევ ერთხელ წარმატებები ნინის და დარწმუნებული ვარ შეიყვარებთ ნამუშევარს რომელსაც ქვია გულს. მადლობა ნახვამდის. მომდენო სამშაბათამდე გემშვიდობებით. კარგად.